मेरा जूता है जापानी ये पतलून इंग्लिस्तानी सर पे लाल टोपी रूसी फिर भी दिल है हिंदुस्तानी इंदुरी किनेमेटोग्राफीस वारस्कोविसा द लेजेंडरुली मसाखियोबिस राज कपूरिस एस उपदावी मेलोडिया फिल्मिदन बातोनी 420 ध्रेमदे तितकमिस ყველა მზეპირადიცის ინდურიკ ინოსამყაროს მამად წოდებულ მსახიობს 100-ზე მეტ ფილმში აქვს დათამაშები ძველი თაობის წარმომადგენლებს განსაკუთრებით კარგად ემახსოვრებათ რაჯ კაპურის ავარა მაწანწალა და სხვა ცნობილი როლები რომლითაც მსახიობმა 50-იან წლებში სახელი მსოფლიოს მასშტაბით გაითქვა და კომედიური თუ მელოდრამატული როლებით თავი ქართულ მაყურებელსაც შეაყვარა ჯერ კიდევ 1994 წელს რაჯ კაპურმა თავისი როლებით საბჭოთა კავშირში იმხელა პოპულარობა მოიპოვა, რომ საქართველოს იმდროინდელმა მთავრობამ ინდოელ კინემატოგრაფისტთა დელეგაცია საქართველოში მოიწვია. სწორედ მაშინ ესტუმრა ლეგენდარული მსახიობი პირველად ჩვენს ქვეყანას. ეს უნიკალური დოკუმენტური მასალა საქართველოს ეროვნულმა არქივმა შემოინახა. ცნობილმა ინდოელმა მსახიობმა და შოუმენმა რაჯ კაპურმა მაშინ თბილისის ღირსშესანიშნაობები ინდოელ კოლეგებთან ერთად დაათვალიერა. მსახიობებმა ფუნიკულიორი და თბილისის ოპერა მოინახულეს. ესტუმრდნენ კინოსტუდიას, სადაც იმ დროს ფილმის ისინი ჩამოვიდნენ მთიდან გადაღებები მიმდინარეობდა. სწორედ მაშინ შეხვდნენ ერთმანეთს და დამეგობრდნენ რაჯ კაპური და ლეილა აბაშიძე. აქაც არ ღალატობს რაჯი თავისი როლის მხატვრულ სახეს. ბოლოს კი ინდოელების დელეგაცია კახურ რთველშიც აღმოჩნდა. Самоцта хути წლის შემდეგ თბილის სამჯერად რაჯ კაპურის ვაჟი რაჯიმ კაპური ესტუმრა. მან დედაქალაქის ისტორიული ადგილები დაათვალიერა და ზუსტად ის გზა გაიარა რაც 65 წლის წინ მამამისმა. თავადაც ცნობილმა მსახიობმა და პროდიუსერმა გვითხრა რომ მამისგან საქართველოს შესახებ ბევრი რამ იცოდა თუმცა საკუთარი თვალით დანახმა მოლოდინს გადააჭერა. თბილისის ხედებით ხალხითა და კულტურით მოხიბლულმა სამომავლოდ ფილმის გადასაღები ლოკაციებიც შეარჩია და დაგვირდა რომ აქ აუცილებლად დაბრუნდება. საღამოს კი ინდურ ქართული ტრადიციების სინთეზით და ცეკვა სიმღერით გამართულ ღონისძიებას დაესწრო და დრო ჩვენთან შესახვედრადაც გამონახა. საქართველოსში პირველად ვარ, თქვენი ქვეყანა ძალიან მომეწონა. გაოცებული ვარ ბუნებით, კლიმატით, ტრადიციებით, მაგრამ რამაც ყველაზე მეტად მომხიბლა ქართველი ხალხია, რომელიც განსაკუთრებული სითბოთი გამოირჩევა. შეუძლებელია მამაჩემზე ისეთი რამ მოგიყვეთ, რაც თქვენთვის უცნობი იქნება. ის გადაშლილი წიგნივით იყო. თითქმის 30 წელია რაც გარდაიცვალა, თუმცა მახსოვს, ყოველთვის მეუბნებოდა, რომ საქართველოს ულამაზესია და როგორც კი მექნებოდა, შესაძლებლობა ეს ქვეყანა აუცილებლად უნდა მენახა. მას თქვენ ძალიან უყვარდი და ქართულებს ახასიათებდა როგორც ყველაზე სტუმართ მოყვარე და ყველაზე კარგერს. და დღეს მე აქ ვარ, ისთვისაც ძალიან დიდი მადლობა. რაჯიმ კაპურის კარიერა 1999 წელს დაიწყო, თუმცა მისი ყველაზე ცნობილი ფილმია განგის წლები აიმხრა, რომელიც სწორედ მისმა მამამ რაჯ კაპურმა გადაიღო. პროდიუსერობა კი ასევე რეჟისორმა და მსახიობმა ძმამ რიში კაპურმა გაუწია, რომელიც საქართველოს 2 წლის წინ თავადაც სტუმრობდა. სამომავლოდ დიდი გეგმები მაქვს. ვაპირებ რომ შექმნა საკუთარი კომპანია და საარქივო ფილმები გადავიღო. როდესაც შესაძლებლობა მექნება საქართველოში აუცილებლად ჩამოფრინდები. შესაძლოა გადაღებების დავგეგმო. მოკლე, მაგრამ ძალიან დასამახსოვრებელი ვიზიტი იყო. პირადად მე საქართველოში მოგზაურობისას რამაც გამაკვირო არის ის რომ მამაჩემი და მთელი ჩემი ოჯახი აქ დღესაც ძალიან უყვართ. ამის გამო ძალიან ბედნიერი ვარ. დიდი მადლობა. Thank you. ძალიან მიხარია რაჯ კაპური მაჩემის ხოვრებაში არ მინახავს, მაგრამ დღეს შეხვდი მისი შვილს. დღეს საქართველოსში ჩვენ რამდენიმე ადგილი რას მოახერხე ერთ დღეში ვაჭვენე ყველაზე მნიშვნელოვანი და გახარებული იყო როცა ვიკავით ტასმენდაზე, იმიტომ იცოდა რომ 1954-ში მამამისი იმ ადგილზე იყო. ზუსტად იმ ადგილზე წავიდა, სურათები გადაიღო და ძალიან უხაროდა. ეს ფოტოები რაჯ, რიში და რაჯივ კაპურებმა მთაწმინდაზე. მართალია სხვადასხვა დროს, თუმცა ზუსტად ერთი და იგივე ადგილას, ერთი და იგივე მანერით გადაიღეს. ცნობილი ინდოელი მსახიობების ოჯახი საქართველოში მოგზაურობის ისტორიულ კადრებს მათი ოჯახური ფოტო ალბომით შემოინახავს. ესე იგი, ნუცა მამულაშვილმა ახალი ინდური ფილმი გადაიღო, ესეთი კარგი სიუჟეტი და ახლა ახმიდე მიხდა.